ლიტერატურასთან შეხებას ბავშვი სულ მცირე ასაკიდან, ილუსტრირებული წიგნებით იწყებს, რომლებშიც ხშირად სიტყვებზე მეტი ნახატებია. Მაღაზიების თარუები სულ უფრო და უფრო ივსება ლამაზი ფერადი და ხმოვანი წიგნებით, რომლებიც ძალიან შთამბეჭდავი და მიმზიდველია. Არის თუ არა ეს წიგნები შინაარსობრივადაც საინტერესო და დატვირთული, და ზოგადად რომელი ასაკისთვის როგორი უნდა იყოს საბავშვო ლიტერატურა. Literatūros, magram, randenat harishiania iš signebi, romulsats, gamom, samlu, biktuavas, obens, storet, paukšo, bistus, aisakit, havies, arišions, umbraptainet, storet, tam temazem, davis, obrot, rogori, da, o sabaušo, signi. Mariam, ciklauri, sabaušo, tita balančiava, dzetsneladzi, autori, mogasalmevit, tidi madloba, studija, šimoptanė. Svatičiovis, Mariam, ciklauri, signi, magazija, širocamievedita, tidi madloba, biblos, ro, aisignebi, muklit. Გამოაცანად ერთ-ერთი პოპულარული წიგნი არის სწორედ მარიამ ციკლაურის ქართული ამბანი. მეტად ძალიან მოსწონთ ეს მარტივი ლექსები, კარგი ილუსტრაციები. ნიშნ წინ ახალი წიგნითაც იყავით ჩვენთან, არაჩეულებრივ ბავშვებთან ერთად ფხიარული რეცეპტები. მადლობა, მაშინ ვიყავით ხო აი ამ წიგნით ფხიარული რეცეპტებით და დღესაც თან წამოვიდა, იმიტომ რომ მაინც ახალია და რაც შეეხება აი ამ ძალიან კარგ წიგნს, ქართული ანბანი, უნდა ვთქვა რომ მე ესეთი გაბედული არ ვარ, რომ ესე დამერქმე ჩემი წიგნისთვის, მაგრამ გამომცემლობა ბაკურს ლოკავრის გამომცემლობამ რაღაც ძალიან კარგი ნაბიჯი გააკეთა, იმიტომ რომ ამაზე უკვე თვითონ ამდენი ხანია ეს წიგნი უკვე განმეორებული და რაღაც რამდენჯერმე დაიბეჭდა და ყველას უყვარს და რაც მთავარია ის პატარა ქართველები ვინ შორს ცხოვრობენ აი მათთან არის საქართველოსთან შორს. მოკლედ ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ წიგნებზე რომელიც რეალურად არ წაგვიკითხავს მაგრამ ყველაზე კარგად გვახსოვს სურათებად. ჩობლების დამსახურება ალბათ ეს. მოდით ვილაპარაკოთ საბავშვო ლიტერატურის ინსტრუქცია არსებობს როგორ უნდა დავწეროთ საბავშვო წიგნი, იმიტომ რომ ყველაზე რთულია, ყველაზე გულწრფელი, ყველაზე მომთხოვნე კითხველია ამ შემთხვევაში მომლოდინე წიგნის მაღაზიაში. და თათა თქვენ დებიუტანტი პირველი წიგნია თქვენთვის, რომელიც ბავშვების აუდიტორიისთვის დაწერეთ. თუმცა მე მგონი არ არის მხოლოდ საბავშვოს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ეს არის ჩემი პირველი წიგნი ზღაპრები ბავშვებისთვის, თუმცა ნოველები უკვე რამდენიმე 4-5 წელია ხო დაახლოებით? 5 წელია იბეჭდება, მაგრამ როგორც ესეთი პირველად წავდექი კითხვის წინაშე აი ამ წიგნით. აქ არის შესული სამი ზღაპარი, ეს არის ტალურა, ექვსიანი და შავი ყუთი. და სულ მეკითხებენ ხოლმე და მეუბნებიან, რომ რაღაც უცნაური სახელებია და რა ხდება ამ ზღაპრებში. გმირები მაინტერესებს მე, იმიტომ რომ როგორც ვატყობ გმირებიც დროსთან ერთად იცვლება. ჩვენს ბავშვობაში სხვა გმირები იყვნენ. სხვათვის აი აქ ერთ-ერთი წიგნი გვიდებს ქართული ანიმაციური ფილმიდან გადმოსული უკვე წიგნის ბაზარში. სად არის ეს თოვლის გუნდა? აი ეს აი აქვე მიდევს. და სხვათა შორის რამდენიმე წიგნი იყო, მე არ ვიცოდი, შემხვდა ესე რომ თოვლის გუნდა აქცეს ვასო გულევრის ტექსტია ამ შემთხვევაში და ვასოს წიგნის გვიდევს საბავშო ის მე ასე ძალიან მომწონს. ჩვენც დაუბრუნდეთ თქვენს გმირებს ასე ვთქვით. Და შინაარს ალბათ და ფაბულას. ჩემი გმირები პირველი ზღაპარი ტალურა, ეს არის აქ ძალიან მინდოდა სამშობლოს სიყვარულის ღირებულება წამომეწია პირველ ასე ვთქვათ პლანზე. აქ არის სახელმწიფო, სადაც 59 წელიწადში დრო ჩერდება და არის დიდი სეიმი. დილის 55 საათზე მე უკვე ვნახე ძებლე და იქ მომენტი ძალიან მომეწონა. აქ არის უფლისწული, რომელსაც შეუყვარდება ნითა, ფრინავი გოგონა, რომელიც ეს არის როგორ ზუსტად გადავშალე. ხო, ეს არის ნითა, რომელიც ტყეში მიფრინავს ხოლმე და სიტყვებს მარხავს. ეს არის ეს სიტყვებია: უსამართლობა, ტყუილი, ბოროტება, ცუცი.
ხო, ცუდი შინაარსის მქონეს, ხო. და შემდეგ აკონ დიდი სასაფლაო გამოვა, მოკლედ თუ მიყვება თან მიმდორულად. აქ არის ის თემატიკა, რომ სიყვარული არ იყიდება და სამშობლო არის იმის ღირსი, რომ ჩვენი პირადი რაღაც მერკანტილური დამოკიდებულებები, ეკონომიკა, ყველაფერი შევწიოთ იმისათვის, რომ თუ საჭირო იქნება ჩვენი სამშობლო სათარაჯოზე დავდგეთ. ასე კოპრივი კატეგორიის განსაზღვრაი თქვენ შემთხვევაში ხდება, იმიტომ რომ ხშირად წავაწყდებით ლიტერატურას. აი, ყველა ასაკისთვის დაწყებული. თქვათ 5-დან 7 წლამდე და ასე შემდეგ. თქვენ შემთხვევაში ესე სწორი იქნება თუ ვიტყვით რომ ამ ასაკიდან კი, ნამდვილად აუცილებლად განსასაზღვრია აქ კატეგორია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ნუ რთული ზღაპრები ალბათ მშობლებთან ერთად იქნება ეს განსახილველი, თუ იქნება სადღაც 6-7 წლის ბავშვი, ნუ ასაკის, მაგრამ ალბათ უფრო 9-10 წლიდან არის ეს, უფრო თინეიჯერები. ანუ უფრო ადრეულ ასაკში დედა რომელიც უკითხავს და უხსნის ალბათ. ქალბატონ მარიამ, თქვენ გაქვთ უფრო დიდი გამოცდილება საბავშვო წიგნების წერის. როგორი უნდა იყოს თქვენთვის, აი როგორია იდეალური საბავშვო წიგნი? ნუ ცოტა რთულია ახლა ამაზე პასუხი, მაგრამ ანუ ძალიან მარტივი პასუხი შეიძლება თუ კითხვაზე. იდეალურია წიგნი, რომელიც ბავშვს შეაყვარებს თავს, შეაყვარებს ტექსტს, შეაყვარებს გმირს, რომელთანაც ურთიერთობა ადვილია და რომელთანაც მრავალჯერადი ურთიერთობა აქვს. სულ გინდა რომ იკითხოს, ან აკითხო მშობელს, ან შენ თვითონ მე უკვე როცა წამოიზრდები. ჩვენ საბედნიეროდ მე ვარ ძალიან დიდი გულშემატკივარი, ვარი ზოგადად რა თქმა უნდა, ჩემი საქმიანობიდანაც გამომდინარე საბავშვო ლიტერატურის და ვიტყვი რომ ლიტერატურასა და საბავშვო წიგნს შორის საკმაოდ დიდი განსხვავება, საბავშვო ლიტერატურასა და საბავშვო წიგნს შორის საკმაოდ დიდი განსხვავება. აი მაგალითად ჩვენ გვიდევს აქ საბავშვო წიგნი, რომელიც ასევე საჭირო, ხო. ასევე საჭიროა, იმიტომ რომ ბავშვებისათვის ჩვევად იქცეს წიგნთან ურთიერთობა. ეს რა თქმა უნდა, აი ეს წიგნი ვერ იქნება მაგალითად პირველი წიგნი, რაღაცა უცებად პატარა საყვარელი, სხვადასხვა საგანმანათლებლო, ასე ვთქვათ, მეთოდური ფუნქციით დატვირთული, აი რაღაცა მცირე ტექსტიანი, რაღაცა დიდნახატიანი, ლამაზი. მე როცა ბავშვს მუდმივად აქვს ეს, მე ნახე ესეთი ბიბლიოთეკები, სადაც დაღოღავდნენ ბავშვები, ამას სულ ვამბობ, ძალიან მიკვირდა პირველად რომ ნახე, ვერც გავაცნობიერე რაში იყო საქმე და ბავშვებთან ერთად დედიკები ისხნენ ქილებით, აი მაწვნის თუ რაღაც ესეთი რძის თუ რაღაცა და იქ ატარებდნენ მთელ დღეს. რა თქმა უნდა ეს წიგნები ეყარა იატაკზე და რა თქმა უნდა საჭირო არის ეგეთი ფუფუნებაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი კარგი საბავშვო წიგნი არასოდეს თავს არ დაგანებებს არც დიდობაში. თქვენ არ გიყვართ თქვენი ბავშვობაში შეყვარებული წიგნები? აი ეხლაც ხო ყველაზე ჩემთვის მნიშვნელოვანი კიდე ეს არის, რომ ტექსტი, რომელიც არასოდეს არც ერთი ასაკისათვის უცხო არ არის, ანუ დედამაც მერე როცა გაიზრდება, ბებომაც და ასე შემდეგ, ბაბუმაც, აი ყველას კარგი საბავშვო წიგნი ყველას აკითხებს თავს და ყველას თავისი ასაკის ტოლ და მარგ რაღაც დამოკიდებული ეს აღუძრავს ამ ტექსტისადმი. რა ვიცი, ყველაზე რელიგიურია მე რომ მკითხო სარწმუნოებრივი, აი სიკეთის გამარჯვებაში მაგალითად, ხომ შვენიერების ჰარმონიის, სამყაროს ჰარმონიის შეცნობაში, ყველაფერში. ყოველთვის მე და მე ისევები რაც რეალურად შემდეგ მართლა ღირებულება რჩება ბოლომდე და აი ხომ მაგალითად აი ძალიან პირადად თქვენთვის საყვარელი საბავშვო წიგნი რომელი? აი პირადად ჩემთვის არის ეს, აი რომელიც თქვა შეკშურებე რომ აი ნეტა მე რატო არ დავწერე, ანუ ესეთი წიგნი მე ძალიან, ნუ ახლა ეს რო ვთქვა რომ პეპი გვიყვარს, ეს აუ ეს ჰაერია გარშემო და ვიცით, მაგრამ მე მაგალითად ძალიან მიყვარს ჰაიდი. ეს არის შვეიცარიელი მწერლის წიგნი, ქართულადაც არის გამოცემული და ვთვლი რომ ერთ-ერთი საუკეთესო ნაწარმოები არის მსოფლიო საბავშვო ლიტერატურაში. ნუ ეხლა ყველათვისებით, აი რითაც არ უნდა შეაფასო ის, რა ღირებულებებზია, როგორ იკითხება, როგორ არის ტექსტი აგებული, გმირი როგორია, რა ცხოვრებისეულ, რა პრობლემებს მოიცავს. აბა ნახეთ, რა ვიცი, მე უცებლად არ წიგნა დავასახელებ. თქვენ როგორ მიხვედით აქამდე? ეგეც ძალიან საინტერესოა, რომ მაინც და მაინც საბავშვო ლექსები და ნუ თქვენ შემთხვევაში საბავშვო პროზა, ხო? აა, საბავშვო პროზასაც ვწერ. აა, და მალმალი ალბათ შევთავაზებ მკითხოს უკვე რაღაცა. ჩემ შემთხვევაში უიყოს რა თქვენ? ჩემ შემთხვევაში ძალიან მიჭირს ამის კონკრეტულ პროფესიაში ვიყავი, ხო და მოგვაწერე კონკრეტულად ამის დაფიქსირება, უბრალოდ საერთოდ ჩემში წერის სურვილმა გაიღვიძა
ძალიან დიდი ხნის წინ ვიყავი ნეპალში და ნუ ნეპალი ისეთი ადგილია სადაც ძალიან ბევრი ხელოვანი ძალიან ბევრი ხელოვანის შემოქმედებაზე იმოქმედა. მსხაპრების წერა რაღაცნაირად ისე დავიწყეთ ერთვენიერ დღეს რაღაცა გავიღვიძე და როგორც ყველა ქალბატონს წონაში რო გვაქვს ხოლმე პრობლემები ვიფიქრე რომ დაკაია საკვები რო არ იყოს და უცბად გამახსენდან წარმოვიდგინე ეს პერსონაჟიც არის ექვსიანი მეორე ზღაპარი ორი ძმები არიან სადაც უფროსი ძმა არ მიირთმევს ჩვეულებრივი მისი რაციონია ქაღალდები პეკინიდან შეკვეთილი ფურცლები და დილით ჩამს ანუ ხო დილით იღვიძებს და პირდაპირ მნიშვნელობა ხო დილით იღვიძებს და ბევრი რაღაცები იცის აქ არის ის თემა გამოწეული მშობლებსა და შვილებს შორის ანუ თაობებს შორის ყოველთვის იყო ხოლმე გაუგებრობა და ეს რაღაც ესეთი ჩატეხილი ხიდი და თქვენი საყვარელი საბუშო ციგნი რომელია ან თუ გახსოვთ პირველი ეს იცით არის კი ძალიან დიდი სია არის მაგრამ განსაკუთრებით ახლა ამ წუთას უცბად ესე მახსენდება რამაც ძალიან დიდი გავლენა ჩემზე მოახდინა ეს არის იაპონური ზღაპრებია საოცარი მწერლები არიან შონაგონი არის ჯინი ჯიში ეს არის ისე ზღაპრები მე პირადად არ მახსოვს ჩემი პირველი წიგნი იმიტომ რომ სადაც ცხოვრობდით სამ წლამდე ქვემოთ პირდაპირ ჩვენი სახლის ქვეშ იყო წიგნის მაღაზია და მახსოვს სუმი მახსოვს სურათები სხვადასხვა მე მაქვს აქ ასევე თბილისის მერის საყვარელი წიგნი კეითი და მილიონი ხე ეს მისი სამაგიდო წიგნი ძალიან სერიოზული ძალიან საყვარელი წიგნია ეს მართლაც ისე სხვადასხვა ეს თემა ეხა მილიონ ხე შეეხეთ და იცით ადამიანებმა წარმოიდინეს ეგრევე ხეები და მილიონი ხე და წარმოიდინეს გამწონებული ჩვენი საყვარელი ქალაქი ეგრევე ტყეში ჩაფლული და იმას ხეთ აღარ ვთვლით და ამიტომ რაღა ცოტა უცნაურ თემა არის ეს სულ ფიქრობ ხოლმე სხვადასხვა რეკლამის დროს საუბრობთ ხე კი არა ნერგი რო ეთქვა ეთქვა ზუსტად აი სიტყვას რა შეუძლია შეცდომით წარმოთქვას სიტყვას ზუსტად რომ ეთქვა ის სიტყვა ამდენი ლაპარაკი არ იქნება და ქალბატონმა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ უფრო დიდი პასუხისმგებლობა აქვს როცა წერს ადამიანი ბავშვისთვის ან საბავშვო მწერალს იმიტომ რომ იქ ეხება მართლა ის თემებს რაც თქვენ ბძანეთ და რეალურად ბევრ რაღაცას ცვლის ან უფრო მეტი საშუალება აქვს იმიტომ რომ ბავშვი ძალიან მიმდოპი თუ გენდო, ბოლომდე გენდო. აი ამ პასუხისმგებლობაზე რომ ვილაპარაკოთ, თქვათ აი რას ითვალისწინებთ? რას ითვალისწინებ? ჯერ ერთი სულ ესე მგონია და ესე ვამბობ და ესე ვფიქრობ, რომ შენ თვითონ აი მწერალი, ვინც წერს ბავშვისთვის ნებისმიერი მწერალი, თვითონ უნდა შეეძლოს ბავშვად არსება. აი ბავშვი უნდა იყოს, უნდა შეეძლოს ყოველ შემთხვევაში ნებისმიერ ასაკში. მე ვიცნობ ესეთი 80 წლის ბავშვებს, ვიცნობ 70 წლის, 60 წლის ბავშვებს. ისინი წერენ ბავშვებისთვის, რა თქმა უნდა, ახალგაზრდები ძალიან მიხარია, როცა ახალგაზრდა წერს ბავშვისთვის, მაგრამ მაინც სანამ შენ შეხება არ აგაკ ბავშვთან, როგორც აი თქვათ შოუბელს, აღსდელს რაღაც ხო? იშვიათად ახარო აი 18 წლის ადამიანმა და 20 წლის ადამიანმა, რომელიც შეიძლება რაღაც სერიოზული ლიტერატურაში შექმნას, როგორ ხმიანობს არა წიგნი, ხო, მაგალითად წიგნი ხო. იშვიათად რომ საბავშვო ლიტერატურისათვის მოიცავს. ეს თანდათან მერე მოდის, როცა შენ ან უშუალოდ ხარ უკვე რაღაცა ბავშვთან ურთიერთობაში, აი ცოცხალ ურთიერთობაში და საერთოდ მართლაც გამორჩეული ციგნები, ანუ კლასიკა რაც არის საბავშვო ლიტერატურაში, სადაც არის ან თქვა ბავშვი პერსონაჟები. ანუ ავტორები ახერხებენ იმას, რომ ჩვენ ეჭვი არ გვეპარება იმაში, რომ ეს ბავშვის განცდებია, ეს მისი თავგადასავალია. მაგრამ ასევე საბავშვო ლიტერატურაში თავი გმირები ყოველთვის განსხვავდებიან იმ ბავშვებისგან, ანუ არის არ უნდა თქვა ტომსოიერი ყავდეს შვილი, იმიტომ რომ საპირისპიროს მოუწოდებენ. საბავშვო ლიტერატურის თავი გმირები არიან გამბედავები, მზადყოფნები ნებისმიერი ექსპერიმენტისთვის, მოგზაურობისთვის, ცელკები, მოკლედ და ასე შემდეგ. თქვენ ალბათ იცით ჩემზე უკეთაც, რომ როდესაც თავის დროზე შვედეთში ასტრიდ ლინდგრენმა ეს ჩვენი უსაყვარლესი და მთელი მსოფლიოსთვის უსაყვარლესი და მთელი ინდუსტრია რო ასე დაშენებული დღესდღეობით აი ეს პეპი დაწერა და ასე ვთქვა წარუდგინა საზოგადო ებას თუნდაც კარლსონი ისინი არ იყვნენ თავის დროზე საყვარელი გმირები და საერთოდ კარლსონი დღესაც ნაკლებად უყვართ შვედებს იმართლე რომ გითხრათ რაღაცები არ მოხო არ მოსწონთ რაღაცები მაგრამ მაგას პეპი როცა მანდაშ ვერაი თავის რომ ისინი არ იყიდება სუვენირები იმიტომ რომ ძალიან მიდოდაო ყიდო
Garson ist so in der Arie, aber wie geht es gerade? Oh, er ist ein Murabasi Paravs. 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 Საერთოდ რა ვიცი საბავშვო ლიტერატურა ამ პერსონაჟის გარშემო. Რადგან სწორედ იმ ღირებულებებზე გადიან საბავშვო ლიტერატურაში, რაც არის რეალურად უკვდავი და მარადიული ღირებულებები, ეს არის თავისუფლება, ეს არის სიყვარული, ეს არის. Და თან ნახეთ, ნებისმიერ დიდ ლიტერატურაში შეიძლება ისე დასრულდეს ნაწარმოები, რომ ბორ ასე ვთქვათ, ნუ უტრირებულად ვამბობ, გაიმარჯვოს ბოროტმა, დაამარცხოს კეთ, აი თუნდაც დროებით, აი დამარცხდეს თავარი გმირი, წაგებული გმირი იხილო, საბავშვოში ამას ვერ იპოვი, ვერსად. Აი საბავშვო ლიტერატურა არის ყველაზე მისანდობელი სწორედ იმისათვის, კარგი ლიტერატურა, რომ იცოდეს, ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ აქ არ არსებობს, რომ ბოროტმა გაიმარჯვოს სიკეთეზე. Აი ეს არის უმთავრესი ნიშანი საბავშვო ლიტერატურის. იმესაც ვამბობენ, რომ ყველაზე კარგი საბავშვო ლიტერატურა დიდებისთვის, ნუ რა თქმა უნდა ბავშვებისთვის იქნება, მაგრამ იმდენად ბევრს გაძლევს, რომ ცხოვრების რა ეტაპზეც არ უნდა წაიკითხო. ნებისმიერი საკითხი, რომელიც ძალიან რთულია სადიდო ლიტერატურაში, რწმენის იქნება თუ რაც იქნება, ხო აქ საბავშვო ლიტერატურაში ძალიან იოლად, მსუბუქი საკვები სახით არის აქ მოტანილი და ძალიან იოლად და ძალიან ადვილად ადამიანი კითხულობდა, აი ადვილად წყვეთ პრობლემებს, რა იმ პრობლემებს, რაც გააქვს, რა ვიცი, ეს დიდებული დარგია. გაუმარჯოს საბავშვო. სხვადასხვა რეკლამის დროსაც საუბრობდით, რომ დაყოფა საბავშვო ლიტერატურის წიგნი გოგოებისთვის, წიგნი ბიჭებისთვის. ეს უკვე კომერციის ენა. ეს არის ხერხი, რომელიც მე ცოტა სკეპტიკურად ვუყურებ და ვერ ხვდები რას ნიშნავს ეს დაყოფა, მაგრამ მე აქ ვნახე ეგეთი წიგნი. ფოტოშოპის მომეწონა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სასარგებლო რჩევა აღონდ ისეთი, სადაც ბიჭების დახმარება აშკარად დაგჭირდება, ასე რომ სულ ტყუილად თქვია გოგონებისთვის, თორე ისე ფანტასტიკურ რაღაცებს ისწავლა. ბუნებრივია, წარმოუდგენელია, წერდე მხოლოდ ბიჭებისთვის ან მხოლოდ გოგონებისთვის, ხომ როდესაც რაიმეს ქმნი. წარმოუდგენელია. კი, მეც გეთანხმებით, ნამდვილად. კი, გეთანხმებით, იმიტომ რომ ადამიანებზე ალაპარაკ სქესის გამოყოფა არაფრით არ შეიძლება აქ. არა, ეს კომერციის ენა, ეს მარკეტინგული. იცით რა არის? Მე არ ვიცი რამდენად ზუსტი ინფორმაცია მაქვს, მაგრამ ვიცი რომ ყოველ შემთხვევაში მსმენია რომ წიგნის ბიზნესი, აი ძალიან ესეთი ცუდი ბიზნესები რომ არის, თქვათ იარაღის თუ ნარკოტიკის თუ რაღაცა, აი ცუდი, აღარც დავასახელებ ყველას, რომელსაც აქ ძალიან დიდი შემოსავალი. Აი იმათთან ერთად არის წიგნის ბიზნესი. სოფლიო მასშტაბით ახლა ჩვენ საქართველოში არ საქართველოს მასშტაბით კი არ ჯერ წიგნის საფხეზე იზრდება წიგნის. ამდენად აი ეს ხმიანი წიგნები, რომლებიც ჩვენ აქ საუბარს არ გვაცლიდნენ და ჩვენ ერთად ჩვენ ვატარებენ აქ დროს, ხო? აი ეს კი. ესენი იმდენად კომერციული ეს არის და ძალიან კარგია, ბავშვებს აინტერესებთ, ხო? 1000 გვარ რაღაცებს იგონებს დღევანდელი გამომცემელი, სოფლიო ღია, საგამომცემლო სექტორი, რა ვიცი, ისეთია, რომ დღეს ახლა რაც გამოდის სოფლიოში, ჩვენ გამომცემლებს შეუძლიათ ძალიან ასე ვთქვათ, იოლად ქართულ ბავშვებს მოაწოდონ თავიანთ თემაზე და ამ გოგონების და ბიჭების წიგნს რაღაც ამ სერიიდან უნდა იყოს, მე მგონი, თვათ ახლა ეგ რაღაც ერთგვარი მარკეტინგი არის, ხო? ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით. ქონდა ეთერში და ველოდებით უკვე მომავალ ნამუშევრებს, ხო, აუცილებლად ბავშვები ალბათ მოუთმენლად და რა თქმა უნდა, აი 26-ში გბოდიშ ვიხდი, 26-ში როცა ფესტივალი გაიხსნება, ხარი არა, როგორ ვეცეთ შეიძლებათან ერთად, აი ამ წიგნსაც შემოგთავაზოთ კიდევ ერთხელ და არა ბავშვები მშობლები ცელოდები. Და გარდა იმისა, რომ ჩვენ სტუმრებს უნდა ვუთხრათ, მადლობა, მადლობას ვეუბნებით ბიბლუს იმისთვის, რომ მოგვაწოდა ძალიან ბევრი საინტერესო წიგნი. მე მშვიდობებით აქვე ჩვენ მაყურებელს, ერთმანეთ შევხვდებით უკვე ხვალ ისევ სამ საათზე. მე მეტი ველი წიგნი. ნახვამდის, მადლობა. მადლობთ.